ამერიკის შეერთებული შტატების მოწინააღმდეგეებს, მათ შორის სულ-მცირე რუსეთს, ჩინეთს, ირანსა და ჩრდილოეთ კორეას აქვთ შესაძლებლობა დააზიანონ აშშ-ის საარჩევნო ინფრასტრუქტურა. დონალდ ტრამპმა საგანგებო მიმართვით მიმართა ერს და შოქში ჩააგდო ამერიკელები. აღიარებით, რომ რუსეთისა და ჩინეთის მხრიდან მოხდა ჩარევა ამერიკის შეერთებული შტატების შიდა საქმეებში. გუშინ საღამოს პრაიმ ტაიმში დონალდ ტრამპი გამოვიდა თეთრი სახლის აღმოსავლეთის დარბაზიდან 25 წუთიანი მიმართვით ერისადმი და ისეთი რამ თქვა, რომ ამერიკელები ჯერ კიდევ ვერ მოდიან გოს. მან გამოაცხადა სადაზვერო დოკუმენტების გასაიდუმლოებიდან მოხსნაზე, სადაც რუსეთი და ჩინეთი ოფიციალურად შავით თეთრზე ამერიკის შეერთებული შტატების მოწინააღმდეგეებად არიან დასახელებული. მან პეკინი დაადანაშაულა ამომრჩეველთა მონაცემების ისტორიაში ყველაზე დიდ ქურდობაში, კერძოდ კი 220 მილიონი ამერიკელი ამომრჩევლის ფაილის მოპარვაში. ტრამპმა განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საკუთარი სპეცსამსახურები წარმოადგენს ღრმა სახელმწიფოს, რომელიც წლების განმავლობაში უმალავდა მას და ამერიკელ ხალხს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ როგორ იპარავდნენ ჩინეთი და რუსეთი მისგან პირადად არჩევნებს. საერთოდაც მისი თქმით, სწორედ სპეცსამსახურები მართავენ ეგრეთ წოდებული ამერიკის ჩრდილოურ მთავრობას. ტრამპმა ასევე მოითხოვა სისხლის სამართლის საქმეების აღძვრა საკუთარი დაზვერვის თანამშრომლების წინააღმდეგ, მაგრამ არის ერთი ნიუანსი და ამაზეც ძალიან გულახდილად ვიტყვი. პირველ რიგში ქვეყნის 3-დან 2 მთავარი ტელეკომპანია ტრამპის გამოსვლის ტრანსლირებაზე უარი თქვა. ტრამპის გუნდის 2021 წლის საკუთარი დაზვერვითი შეფასება ზუსტად საპირისპიროს ამბობს იმასთან შედარებით, რასაც დღეს თავად ტრამპი აცხადებს. რაც შეეხება 220 მილიონი მოპარული ფაილის ციფრს, ეს საერთოდ უფრო მეტია, ვიდრე მთლიანად ამერიკაში 2020 წელს რეგისტრირებული ამომრჩევლების რაოდენობა. ამიტომ დღეს მთლიანად განვიხილავთ ამ მიმართვას, რასაც ზუსტად თქვა დონალდ ტრამპმა, მაქსიმალური ციტირებით. სად არის მართალი, სად იჭენ ფაქტ-ჩეკერები და მთავარი, რას ნიშნავს ეს ყველაფერი თვით ამერიკისთვის, ევროპისთვის, უკრაინისთვის, ჩინეთისთვის და რუსეთისთვის. მე მქვია ალექსეი პეჩი. მოდით ერთად განვიხილოთ ეს თემები, მაგრამ სანამ დავიწყებთ, გთხოვთ გამოიწერეთ ეს YouTube არხი. ჩვენ მივდივართ 300,000 გამომწერის ნიშნულამდე. მადლობელი ვიქნები პირადად თქვენი გამოწერისთვის. რომ შეერთებული შტატების მოწინააღმდეგეებს, მათ შორის მინიმუმ რუსეთს, ჩინეთს, ირანს, ჩრდილოეთ კორეას, ასევე არასახელმწიფო ჯგუფებს, აქვთ შესაძლებლობა კომპრომეტირება მოახდინონ აშშ-ის საარჩევნო ინფრასტრუქტურა. ეს ციტატის დასასრულია, მაგრამ ეს საკმაოდ სერიოზული განცხადებაა, არა? მაშ, წინა დღეს გაიმართა ის გახმაურებული მიმართვა, რომელიც დონალდ ტრამპმა ამერიკელ ერს მიმართა. დონალდ ტრამპა, როგორც ყოველთვის, საკუთარი თავის ქებით დაიწყო. გამოსulis ამ ნაწილს მოგიციტირებთ, რომ თლიანად მიმართვის ტონალობა იგრძნოთ. ციტატა. სამ დავიწყეთ სიამაყით გატყობინებთ, რომ ჩვენი ქვეყანა უფრო უსაფრთხო, უფრო ძლიერიერია და ბევრად უფრო მდიდარია, ვიდრე ოდესმე. 2 წლის წინ ჩვენი ქვეყანა მკვდარი იყო. ახლა კი ჩვენ მსოფლიოში ყველაზე ცხელი ქვეყანა ვართ და შემდეგ მოხვა ასეთი მიღწევების ჩამონათვალი. დონალდ ტრამპის თქმით, ინფლაცია მაჩვენა ყველაზე დიდი თვიური ვარდნა ბოლო 6 წელზე მეტში. საფონდო ბაზრები ისტორიულად უმაღლეს ნიშნულზე. ქვეყნის ისტორიაში საზღვრები ყველაზე დაცულია. ბოლო 14 თვის განმავლობაში არც ერთი არალეგალი. ხოლო მკვლელობები ყველაზე დაბალ დონეზეა 1900 წლიდან, ანუ 126 წლის განმავლობაში. აქვე საგარეო პოლიტიკაც ერთ წინადადებაშია შეჯამებული. მაგრამ რა წინადადებაა? ციტატა. ჩვენ გავიმარჯვეთ ვენესუელაში, რომელიც ეხლა ჩვენთან თანამშრომლობს და მილიონობით ბარელ ნავთობს აწარმოებს. ზუსტად ასევე დიდ გამარჯვებას ვაღწევთ ირანშიც. ამ შრომის ნაყოფს ძალიან მალე იხილოთ. ჩვენ ასევე გავიმარჯვეთ ირანშიც და ამ შრომის ნაყოფს ძალიან მალე იხილავთ. დაიმახსოვრეთ ეს ძალიან მალე ირანთან დაკავშირებით. რადგან ყველაფრის ფონზე, რაც წინა გამოშვებებში ჰორმუზის სრუტეზე განვიხილეთ, ეს კიდევ ერთ ანონსად ჟღერს. და შემდეგ გამოშვებაში ამ YouTube არხზე ჩვენ ერთად განვიხილოთ ახლო აღმოსავლეთის მიმდინარე სიტუაციას. შემდეგ კი ტრამპმა სწორედ იმაზე გადავიდა, რის გამოც ეს ყველაფერი საერთოდ დაიწყო. მოდით წინასწარ გეტყვით, რომ ეს მთელი გამოსვლა, ეს მიმართვა იყო ამერიკის პრეზიდენტის კიდევ ერთი წინასაარჩევნო ხრიკი. რესპუბლიკური პარტიის გასაძლიერებლად შუალედურ არჩევნებზე. შემდეგ ციტატა. ამერიკა დაბრუნდა, მაგრამ ჩვენ წინაშე რჩება სერიოზული გამოწვევა, რომელიც სასწრაფო გადაწყვეტას მოითხოვს, რადგან არც ერთი ქვეყანა ვერ იქნება დიდი, თუ მას არ აქვს სამართლიანი არჩევნები. არ არის ნდობა, არ არის სიდიადე და დაიწყო იქ თითქმის 20 წუთიანი საუბარი იმაზე, როგორ მოპარეს მას არჩევნები და რა უნდა გაკეთდეს, რომ ისევ არ მოპაროს.
ამჯერად კი ბოლოს და ბოლოს მაინც გაჩნდა რაღაც კონკრეტიკა. თავარი ახლა ესა. დონალდ ტრამპმა გამოაცხადა დაზვერვის დოკუმენტების დაუყოვნებლივ განსაიდუმლოებაზე. მისი თქმით, ეს დოკუმენტები ავლენს შოკის მომგვრელ სისუსტეებს აშშ-ში საარჩევნო ინფრასტრუქტურაში, რომელსაც ის ვერაფრით ცვლის, ვერც სასამართლოებისა და ვერც კონგრესის გზით. ციტატა. ისევე აღმაშფოთებელია, რომ ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია წლების განმავლობაში იმალებოდა და გიმალავდა თქვენ, ამერიკელ ხალხს. მაგრამ ეს ყველაფერი ახლა იცვლება. დოკუმენტები, რომლებიც მოიცავს პერიოდს 2020 წლის იანვრიდან 2026 წლის ივნისამდე, გამოქვეყნებულია სხვათა შორის 4 სხვადასხვა პაკეტის სახით თეთრი სახლის ვებგვერდზე. თუ გსურთ მათი ნახვა, შეგიძლიათ თავად გადახვიდეთ თეთრი სახლის ვებგვერდზე. ისინი ახლა მთავარ გვერდზეა განთავსებული. ყველა ეს დოკუმენტი შეგიძლიათ ნახოთ. და სწორედ ამ დოკუმენტებშია ის სენსაცია. ტრამპმა წაიკითხა პირდაპირი ციტატა ამერიკის შეერთებული შტატების სადაზვერვო საზოგადოების შეფასებიდან და უბრალოდ მოусმინეთ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მოწინააღმდეგეები, მათ შორის მინიმუმ რუსეთი, ჩინეთი, ირანი, ჩრდილოეთ კორეა, ასევე არასახელმწიფო ჯგუფები შეუძლიათ კომპრომეტირება მოახდინონ ამერიკის შეერთებული შტატების საარჩევნო ინფრასტრუქტურის. ციტატის დასასრული. ამერიკის შეერთებული შტატების მოწინააღმდეგეები, მათ შორის მინიმუმ რუსეთი, ჩინეთი, ირანი, ჩრდილოეთ კორეა, ასევე არასახელმწიფო ჯგუფები შეუძლიათ კომპრომეტირება მოახდინონ აშშ-ში საარჩევნო ინფრასტრუქტურის. თუ არ ცდები, ეს პირველადაა, საერთოდ პირველი შემთხვევებია, როცა დონალდ ტრამპმა რუსეთი ამერიკის შეერთებული შტატების მოწინააღმდეგედ მოიხსენია. ტრამპი წლების განმავლობაში თავს არიდებდა რუსეთის პირდაპირ მოწინააღმდეგედ მოხსენიებას. ის ვლადიმირ პუტინს ჭკვიანად ძლიერად მოიხსენიებდა, საუბრობდა შესანიშნავ ურთიერთობებზე და ასე შემდეგ. ხოლო გუშინ საღამოს მან თავად წაიკითხა ერისთვის დოკუმენტი, სადაც რუსეთი ამერიკული დიპლომატიის მტრების სიაში პირველ ადგილზეა. დიახ, ფორმალურად ეს ციტატა. ციტატა სადაზვერვო შეფასებიდან იყო და არა მისი პირადი სიტყვები. მაგრამ მან აირჩია ეს სწორედ პრაიმ ტაიმში გაეჟღერებინა. და შემდეგ დოკუმენტი, რომელიც მან წაიკითხა, აგრძელებს. ჩვენ ვაფასებთ, რომ ცენტრალიზებული საარჩევნო მონაცემთა საცავი, ამომრჩეველთა რეგისტრაციის ბაზები, ხმის მიცემის სიები და ოფიციალური საარჩევნო ვებგვერდები ყველაზე მოწყვლადია ექსპლუატაციისთვის. და მოწინააღმდეგეებს შეუძლიათ გამოიყენონ ამ სისტემებზე ცდომა, რათა ჩაშალონ საარჩევნო პროცესები ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეხლა ჩინეთის ბლოკი ყველაზე მნიშვნელოვანი. ტრამპმა განაცხადა ციტატა. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკამ განახორციელა ის, რაც ითვლება საარჩევნო მონაცემების ისტორიაში ყველაზე მასშტაბურ კომპრომეტაციად, რის შედეგადაც ჩინეთმა უკანონოდ ჩაიგდო ხელში ამერიკელი ამორჩევლების 220 მილიონი ფაილი. ფაილებში არის სახელები, მისამართები, ტელეფონები, პარტიული პრეფერენციები და სხვა სენსიტიური მონაცემები, რომლებიც საჭიროა ამორჩევლის რეგისტრაციისა და სხვა ბოროტი ქმედებებისთვის. სწორედ ეს ხდებოდა. სადაზვერვო მონაცემებიც კი აჩვენებს, რომ ჩინეთმა სპეციალური გამყოფილება გამოყო მონაცემების ექსპლუატაციისთვის, სწორედ ამ ახალი პროექტისთვის. შემდეგ პეკინის მოტივებზე. და აქ ტრამპი კვლავ კითხულობს ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს დოკუმენტებს. ციტატა. 2018 წლის შუა პერიოდში ჩინეთის კომუნისტური პარტიის პოლიტიკა იყო, რომ გამოეყენებინა ყველა შიდა და გარე ელემენტი, რომლებიც აშშ-ის პრეზიდენტის წინააღმდეგ იყვნენ განწყობილი, ანუ დონალდ ტრამპის. მიზანი იყო შეემცირებინათ ხმები აშშ-ის პრეზიდენტისთვის და დაეძალებინათ მისი გადადგომა, ან არ დაეშვათ მისი ხელახალი არჩევა. ჩინეთის მთავრობა ცდილობდა გამოევლინა ამერიკელი ჟურნალისტები, რომლებიც უარყოფითად წერდნენ აშშ-ის პრეზიდენტზე. და გადაეხადათ მათთვის დიდი თანხები, რათა კიდევ უფრო მეტი უარყოფითი სტატია დაეწერათ. მიზეზი, რის გამოც მათ ჩემი დამარცხება სურდათ, იყო ის, რომ იცოდნენ, მე ისინი გავშიფრე. მათ მილიარდობით და მილიარდობით დოლარის ტარიფები დაუწესე და მსოფლიოში ყველაზე ძლიერი არმია ავაშენე. მთავრობა ცდილობდა გამოევლინა ამერიკელი ჟურნალისტები, რომლებიც პრეზიდენტზე უარყოფითად წერდნენ და გადაეხადათ მათთვის დიდი თანხები, რათა მასზე კიდევ უფრო მეტი უარყოფითი სტატია დაეწერათ. რამდენი რამე შეეძლოთ მათ და არ უყვარდათ ის, რაც თქვეს. აქ მე როგორც ჟურნალისტს სრულიად ლოგიკური კითხვა მიჩნდება. თუ ტრამპს აქვს დოკუმენტები, სადაც ნათლად წერია, რომ ჩინელები კონკრეტულ ჟურნალისტებს ყიდულობდნენ, რათა მათ შეკვეთილი მასალები დაეწერათ, მაშინ რატომ არ დაასახელა ამ ჟურნალისტების სახელები?
თუ ეს ინფორმაცია არსებობს, უბრალოდ გაასაჯაროოთ, აჩვენეთ მთელ საზოგადოებას, რათა საზოგადოებამ თავად გადაწყვიტოს, ენდოს თუ არა ამ ჟურნალისტებს. აჩვენეთ რაიმე სარჩელები სასამართლოში იმის შესახებ, რომ აი ჟურნალისტი იყიდეს და მან დაწერა ასეთი მასალები. ამას ჩვენ ვერ მოვისმენთ. გსმენია და ალბათ ვერც მოვისმენთ, იმიტომ რომ ტრამპი ამ ტაქტიკას უკვე წლებია იყენებს. ეს მისი ტაქტიკაა სამწუხაროდ. Fake news-ი და მეტი არაფერი. ეს ერთადერთი არგუმენტია, რომელიც დონალდ ტრამპის პირიდან ისმის. მოგვიანებით თავად ტრამპმა განაცხადა, რომ სადაზვერო მონაცემები ჯერ კიდევ ნორმალურად არ დამუშავებულა, მაგრამ უკვე აჩვენეს, რომ ჩინეთის ქმედებები თითქოს მოიცავდა არალეგალური ბიულეტენების დამზადების მცდელობასაც კი. ვისთვის როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ჯო ბაიდენისთვის. თითქოს ჩინელები ლობირებდნენ და ჯო ბაიდენის პრეზიდენტობის კანდიდატურას წინ სცევდნენ, ხოლო მას, ანუ ტრამპს, პირიქით ზიანს აყენებდნენ. მაგრამ როგორც ხშირად ხდება დონალდ ტრამპთან, ომი მან ჩინეთსა და რუსეთს კი არა, საკუთარ სპეცსამსახურებს გამოუცხადა. როგორც ჩანს, შენ გამოავლინე მთელი სქემა, თუ როგორ დაეუფლა ჩინეთი შენი ამომრჩევლების 200 მილიონზე მეტ მონაცემს, გააყალბა არჩევნები, მოისყიდა ჟურნალისტები და ისე გააკეთა, რომ ჯო ბაიდენი გამარჯვებული გახდა. და იმის ნაცვლად, რომ ამის გამო ჩინეთს გამოუცხადოს ომი, ის ამბობს: არა, მე ომს უცხადებ ჩემს საკუთარ სპეცსამსახურებს. მისი თქმით, ამერიკული დაზვერვა იშვიათად გაიგო მონაცემების კომპრომეტირების შესახებ ჯერ კიდევ 2020 წელს, მაგრამ არაფერი გააკეთა. შემდეგ მოდის ტრამპის ციტატა. ისინი, ვინც უნდა აეწიათ განგაში, ამის ნაცვლად ინფორმაციას საიდუმლოდ ინახავდნენ. მათ არ შემატყობინეს მე, როგორც პრეზიდენტს, არც არავის სხვას და რამდენადაც ჩვენ ვიცით, არც კონგრესიც კი არ ჩააკენეს საქმის კურსში. ისინი მხოლოდ იმეორებდნენ, რომ ეს იყო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ყველაზე უსაფრთხო არჩევნები. სტანდარტული წინასწარ მომზადებული ფრაზა. გარდა ამისა, ტრამპმა განაცხადა, რომ ერთ-ერთმა ელექტრონულმა წერილმა დაზვერვის ანალიტიკოსებს შორის აღიარა, რომ მათ, ციტირებ, განზრახ დაარედაქტირეს ყოველდღიური საპრეზიდენტო მიმოხილვა, რათა დაეფარათ ინფორმაცია ჩინეთის აქტივობაზე, რომელიც არჩევნებს უკავშირდებოდა. სხვა ერთმა ჩინოვნიკმა ფედერალურ საგამოძიებო ბიუროში დაწერა, რომ ის, ციტირებ, ჩრდილოვან მთავრობას მართავს, რათა ჩინეთის ჩარევის შესახებ სადაზვერვო ინფორმაცია არასოდეს გახდეს ცნობილი დონალდ ტრამპისთვის. და იმისათვის, რომ ამომრჩევლებს საბოლოოდ დაეჯერებინათ ეს თეორია და ნოემბერში კონგრესის შუალედურ არჩევნებზე სწორედ რესპუბლიკელებისთვის მიეცა თქმა, ტრამპმა დაამატა მუქარის მომგვრელი დეტალი. შემდეგ ციტატა მოდოდის. ბოლო დროს ჩვენ არ მოვაჩინეთ დიდი რაოდენობის დასაწვავი დოკუმენტების ტომრები. დასაწვავი დოკუმენტების ტომრებია, რომლებიც პრეზიდენტმა ბარაკ ჰუსეინ ობამამ გადასცა გასანადგურებლად. ეს ტომრები უნდა დაეწოთ, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. ჩვენ ფიქრობთ, ეს უნებლიედ მოხდა. განზრახ კი არა, არამედ იმ ადამიანების უხეში არაკომპეტენტურობის გამო, ვისაც მათი დაწვა ევალებოდა. შეიძლება გაგვიმართლა, მაგრამ აღმოჩენები გამაოგნებელია. ანუ დონალდ ტრამპის ვერსიით, შეთქმულების კომპრომატი მხოლოდ იმითომ გადარჩა, რომ შვიღაცას დაეზარა ამ დოკუმენტების ტომრების დაცვა. მაგრამ რა არის ეს კომპრომატი? რა იყო ამ ტომრებში? ტრამპს ჯერ არ იცის, რადგან ტომრები ჯერ არ გაუხსნიეთ. ყოველ შემთხვევაში ასე სცადა მან თავისი აზრის გადმოცემა. ამბობს, ობამამ გადასცა დოკუმენტების ტომრები, რომ დაეწვათ. ისინი არ დაუწვოთ. იქ არის რაღაც სუპერ საიდუმლო დოკუმენტები, მაგრამ კონკრეტულად რომლებია, ამას რა თქმა უნდა არ გეტყვით. შედეგად ტრამპმა დაავალა ეროვნული დაზვერვის დირექტორის ოფისს, იუსტიციის სამინისტროს, ფედერალურ საგამოძიებო ბიუროსა და ცენტრალურ სადაზვერვო სააგენტოს გამოეძიებინათ, როგორ და რატომ იყო ასეთი უმნიშვნელოვანესი ინფორმაცია დამალული. ასევე მან დაავალა დოკუმენტების დამალვაში მონაწილე პირების გათავისუფლება და საჭიროების შემთხვევაში ამ ადამიანების წინააღმდეგ სისხლის სამართლის ბრალდებების საყენება. შემდეგ დონალდ ტრამპი ბევრს საუბრობდა იმაზე, რომ მათ აღმოაჩინეს გარკვეული სისუსტეები ხმის მიცემის აპარატებში, რომ ამომრჩევლებს შორის ბევრი უცხოელი იყო, რომლებიც თითქოს ჯო ბაიდენისთვის აძლევდნენ ხმას. და უკმაყოფილება გამოთქვა იმაზე, რომ ხმის მიცემის შემდეგ ძალიან დიდხანს ითვლიან ხმებს. მათ შორის რა თქმა უნდა მედიასაც მოხდა, რადგან NBC-მ და ABC News-მა უარი თქვეს ტრამპის ამ სიტყვით გამოსვლის ტრანსლაციაზე. ტრამპის რეაქცია ასეთი იყო, ციტატა: მათ იცოდნენ, რაზე იყო საუბარი და ეს თემა არ მოსწონთ, რადგან იციან, რამდენად კორუმპირებულია ჩვენი სისტემა. ისინი და სხვა მედია საშუალებები შეთქმულების ნაწილია. ასეთი თაღლითობა უნდა ნიშნავდეს მათი ლიცენზიის გაუქმებას. და ბოლოს საბოლოო აკორდი არის მოთხოვნა კონგრესისადმი მიიღოს ასე წოდებული Save America Act.
ეს არის კანონპროექტი, რომელიც ავალდებულებს, გახსოვდეთ ეს, ფოტოსურათიანი პირადობის მოწმობის წარდგენას ყველა ამომრჩევლისთვის, მოქალაქეობის დამადასტურებელ მტკიცებულებებს, ფოსტის მეშვეობით ხმის მიცემის სრულ აკრძალვას, გარდა ავადმყოფობის, შეზღუდული შესაძლებლობის, სამხედრო სამსახურისა და მივლინების შემთხვევებისა. და ბოლოს ტრამპმა საბოლოოდ გაამხილა თავისი გამოსვლის ნამდვილი მიზეზი. ციტირებ. თხოვ თითოეულ ამერიკელს. აირეთ ტელეფონი, დაუკავშირდით თქვენს წარმომადგენლებს წარმომადგენელთა პალატასა და სენატში და მოსთხოვეთ მათ დაუყოვნებლივ მიიღონ Save America Act. ანუ, სწორედ ეს იყო მთელი არცი. ტრამპი იყენებს თავის პოზიციას იმისთვის, რომ წინ წასწიოს კანონპროექტი, რომელიც მის პარტიას დაეხმარება არჩევნებში გამარჯვებაში. ეხლა კი ჩემი საყვარელი ნაწილი ნებისმიერი გამოშვებიდან არის ანალიზი და ფაქტების გადამოწმება. პირველი და მთავარი, ტრამპის ბრალდება, რომ ჩინეთი ჩაერია, პირდაპირ ეწინააღმდეგება ASCII-ის ეროვნული დაზვერვის ოფიციალურ შეფასებას 2021 წლის მარტიდან, სადაც მაღალი ალბათობით დაასკვეს. ჩინეთი არც ცდილობდა არჩევნების შედეგებზე გავლენის მოხდენას და არ ჩარეულა საარჩევნო ინფრასტრუქტურაში, მათ შორის ხმების დათვლაში. და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი. ის შეფასება 2021 წლის მარტიდან მზადდებოდა მაშინ, როდესაც ეროვნული დაზვერვის დირექტორი იყო ჯონ რატკლიფი. ეს არის ამჟამინდელი ASCII-ის ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს ხელმძღვანელი თავად დონალდ ტრამპის დროს. სენატორმა უორნერმა, რომელიც დაზვერვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეა, ასე გამოეხმაურა, ციტატა. ტრამპის შოკის მომგვრელი ბრალდებები ჩინეთზე სრული აბსურდია. ფაქტია, რომ ჩვენი სადაზვერვო სამსახურები ერთხმად დაეთანხმენ. ჩინეთს არც კი უცდია რაიმე შეცვლა. 2020 წლის არჩევნებზე არც ერთი ხმა არ შეცვლილა. მეორე, ბანალური არითმეტიკა. 2020 წელს ASCII-ში თითქმის 214 მილიონი ამომრჩეველი იყო რეგისტრირებული. ტრამპი საუბრობს 220 მილიონი ფაილის მოპარვაზე. ანუ ეს უფრო მეტია, ვიდრე საერთოდ ამომრჩეველი არსებობდა. მესამე, ჩინეთმა მართლაც მიიღო მონაცემები, მაგრამ ის ამომრჩეველთა მონაცემები, რაც ჩინეთმა მიიღო, საერთოდ არ იყო საიდუმლო. ეს არის ამომრჩეველთა ფაილები, რომლებიც გეტყვით დიდ საიდუმლოს რუტინულად ყიდულობენ პოლიტკონსულტანტები და პოლიტექნოლოგები და მათი საშუალებით ხმების მანიპულირება უბრალოდ შეუძლებელია. უფრო მეტიც, თითოეულ პარტიას ზუსტად ამ ფაილების წყალობით აქვს წარმოდგენა, როგორი პორტრეტი აქვს მის ამომრჩეველს. მეოთხე, ეხლა ყველაზე უხერხული. თავად გამოქვეყნებული დოკუმენტები ზოგადგლას უარყოფენ დონალდ ტრამპის სიტყვებს. ერთ-ერთ მათგანში წერია, რომ მასშტაბური მანიპულაცია დათვლის სისტემებით ძნელი განსახორციელებელი იქნებოდა გამოვლენის გარეშე. ანუ, თუ ეს მართლაც მოხდა, მაშინ ეს მაშინვე უნდა აღმოეჩინათ. რაც შეეხება ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს დოკუმენტს, იქ პირდაპირ წერია: პეკინი ამჟამად არ აპირებს ფარულად ჩაერიოს, რათა გავლენა მოახდინოს არჩევნების შედეგებზე. და კიდევ ერთი რამ. თეთრი სახლის შიგნითაც კი ზოგიერთი ჩინოვნიკი პრეზიდენტის გამოსვლამდე შეშფოთებული იყო, რომ ჩინური მასალების გამოქვეყნებამ შეიძლება საზოგადოება შეცდომას შეიყვანოს. ანუ ისევ, არც ერთი მტკიცებულება, თუნდაც ერთი რეალურად გაყალბებული ხმა. კიდევ ერთხელ, ტრამპა ბოდიშით უამრავი ასეთი აბსტრაქტული ბრალდება გააჟღერა, მაგრამ კონკრეტიკა ისევ ნულია. ეხლა დასკვნები, რას ნიშნავს ეს ყველაფერი ჩვენთვის? შეერთებული შტატებისთვის ეს არის წინა საარჩევნო კამპანიის დასაწყისი ნოემბრის შუალედური არჩევნებისთვის. ეს აშკარაა. დონალდ ტრამპის გამოსვლა Save America Act-ის კანონპროექტის გასატანად გამოყენებული ზეწოლის იარაღია და ამავდროულად სადაზღვევო პოლისი. თუ რესპუბლიკელები ნოემბრის არჩევნებში დამარცხდებიან, ტრამპი მაშინვე განაცხადებს, რომ მე ხო გაფრთხილებდით, ჩინეთმა ისევ დემოკრატებს დაეხმარა. გახსოვთ რომ ამბობდი, აი გეთაყვა შედეგიც. რესპუბლიკელები დამარცხდნენ. დამატებით, გამოცხადდა სპეცსამსახურების წმენდა სისხლის სამართლის საქმეებით. ეს ტრამპის ომის გაღრმავებაა საკუთარი სადაზვერვო აპარატთან. უკვე მისი პირველი ვადის დროიდან ცნობილია, რომ ის უფრო დაიჯერებს რუსებს, ვიდრე საკუთარ დაზვერვას. ჩინეთისთვის აქ პარადოქსია. ერთი მხრივ საჯარო ბრალდება ამომრჩევლების მონაცემების ისტორიაში ყველაზე დიდ ქურდობაში. და როგორც განცხადა ტრამპა, ბიულეტენების დამზადება. ჩინეთის საელჩომ ოფიციალური წარმომადგენლის ლიუ ჩანის მეშვეობით უპასუხა. და მან განაცხადა, ჩინეთი არასოდეს ჩარეულა და არასოდეს ჩაერევა ASCII-ის საპრეზიდენტო არჩევნებში. მეორე მხრივ ტრამპი ერთი წუთით სექტემბერში გეგმავს შეხვედრას სი ძინპინთან ვაჯრობის საკითხებზე და ეს შეხვედრა სად გაიმართება? ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ ეს გამოსვლაც სამიტის შეხვედრის წინ მოლაპარაკებებზე ზეწოლის იარაღია. თუმცა დონალდ ტრამპისთვის უსიამოვნო ფონიც არსებობს. ახალი გამოკითხვა.
Pew Research-ის გამოკითხვა მაჩვენა, რომ სოფლიოში ჩინეთსა და სი ძინპინს ახლა უკეთესად ეკიდებიან, ვიდრე აშშ-სა და დონალდ ტრამპს. შესაძლოა ესეც გახდა დონალდ ტრამპის ამ რისხვის ერთ-ერთი მიზეზი. სხვათა შორის ამ რეიტინგის დეტალური ინფორმაცია ჩემს Telegram არხზე Pechi News-ში. არხის ბული მოცემულია ამ ვიდეოს აღწერაში. გადადით და აუცილებლად გამოიწერეთ. რუსეთისთვის ამ ყველაფერში ჩუმი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება. პირველად დიდი ხნის შემდეგ ტრამპმა თავად წაიკითხა დოკუმენტი, სადაც რუსეთი შეერთებული შტატების მოწინააღმდეგედ პირველ ადგილზეა დასახელებული. კრემლისთვის, რომელმაც მთელი სტრატეგია ტრამპთან განსაკუთრებულ ურთიერთობებზე ააგო, ეს შემაშფოთებელი სიგნალია. და ეს ზუსტად ემთხვევა იმ ტენდენციას, რომელზეც უკვე რამდენიმე გამოშვებაა ვსაუბრობთ. ლინდსი გრემის სანქციებმა დღეს, სხვათა შორის, უკვე 60 ხმა მიიღეს სენატში. ანუ ისინი ნამდვილად გაივლის კენჭისყრას. პლუს ლიცენზია უკრაინისთვის პატრიოტის წარმოებაზე და პლუს როგორც გახსოვთ 8 ივლისს ტრამპმა მაინც არ დაურეკა ვლადიმირ პუტინს და საბოლოოდ ეს ზარი გააუქმა. უკრაინისთვის აქ ირიბი, მაგრამ რეალური პლუსია. რაც უფრო მეტად ვაშინგტონი ოფიციალურად აფიქსირებს რუსეთს და ჩინეთს როგორც მოწინააღმდეგეებს, მით უფრო მტკიცეა კიევის მხარდაჭერის ლოგიკა და მით უფრო რთულია ნებისმიერი ლობისტისთვის ამ ლოგიკის უკუღმა შემოტრიალება. მართალია არსებობს რისკიც. თუ ამერიკა თვეების განმავლობაში ჩაეფლობა ომში საკუთარ დაზვერვასთან და არჩევნების გარშემო სკანდალში, მაშინ გარე ფრონტებზე ყურადღება და რესურსები ნაკლები იქნება. ევროპისთვის აქ ორმაგი სიგნალია. კარგი ამბავი ისაა, რომ აშშ-ში ოფიციალურად ასახელებს რუსეთს და ჩინეთს როგორც საფრთხეს, მოწინააღმდეგეს. ეს ის ენაა, რომელზეც ევროპა უკვე დიდი ხანია საუბრობს. ცუდი ამბავი ისაა, რომ დასავლეთის უსაფრთხოების გარანტი ქვეყანა კიდევ ერთ საარჩევნო ციკლში შედის. მოკავშირეს ეს სტაბილურობას არ უმატებს. ასე რომ ევროპას კიდევ ერთხელ ახსენებენ, გადაიარაღება და საკუთარი საყრდენის გამყარება ბევრად უფრო სწრაფად არის საჭირო. საერთოდ ტრამპმა კიდევ ერთხელ წარმოგვიდგინა წინა საარჩევნო სიტყვა. აბსტრაქტულად დაადანაშაულა ხო ჩინეთი იმაში, რომ სწორედ მათ ჩაერვნენ არჩევნებში და არ მისცეს მას გამარჯვების შესაძლებლობა წინა საარჩევნო ციკლში. მაგრამ კონკრეტიკა პრინციპში ისევ არ მოვისმინეთ. ანუ ისევ ბრალდება. ეს იგივე რაც მე უბრალოდ დავადანაშაულო მეზობელი რაღაცაში და ვთქვა, მართლა მაქვს მონაცემები, რომ ეს მან გააკეთა. რა მონაცემებია? ამას არ გეტყვით. აქ მრავალ წერილს დავსვამ. თქვენი აზრი და დასკვნები დაწერეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვეშ. გამოიწერეთ არხი, დააჭირეთ ზარის რილაქს და არ დაგავიწყდეთ ლაიქის დაჭერა. ეს იყო ყველაფერი. იზრუნეთ საკუთარ თავზე, ყველას მშვიდობით.